შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა თანაბარი შესაძლებლობების უზრუნველყოფის შესახებ 2013-2016 წლების სამთავრობო სამოქმედო გეგმის შემუშავებასთან დაკავშირებით სახალხო დამცველის ბათუმის ოფისში შეხვედრა გაიმართა. საუბარი იყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საზოგადოებაში ადაპტაციასა და მათ გადაადგილებასთან დაკავშირებულ პრობლემებზე. ასევე განიხილეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ჯანდაცვის, სოციალური ინფრასტრუქტურასა და განათლებასთან დაკავშირებული პრობლემები. აღნიშნული სამთავრობო სამოქმედო გეგმის შემუშავება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საკითხებზე მომუშავე საკოორდინაციო სახელმწიფო საბჭოს ეგიდით ხორციელდება. დისკუსია ამ სფეროში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად პრემიერ-მინისტრთან არსებული საკოორდინაციო საბჭოც ესწრებოდა. მსგავსი შეხვედრები ბათუმის გარდა სხვა რეგიონებშიც იმართება. გამოყოფილი სფეროები არის სოციალური დაცვა, არის ჯანმრთელობის დაცვა, არის განათლება, არის გარემოს ხელმისაწვდომობა, არის სამართლებრივი გარემოს შექმნა, კულტურა, სპორტი. სულ 9 მიმართულება არის. თითოეული მიმართულების მიხედვით ჩაშლილია, რა თქმა უნდა, იქ სხვადასხვა საკითხები. მაგალითად, თუნდაც პრობლემაა ის, რომ საქართველოში დღემდე იყენებენ ინვალიდობის სამედიცინო მოდელს, როდესაც მთელი მსოფლიო უკვე გადასულია, განვითარებულ მსოფლიოს გულისხმობ, სამედიცინო სოციალურ მოდელზე. სწორედ რომ მოხდეს სტატუსის დადგენის პარამეტრების შეცვლა და დანერგილი იყოს სოციალური მოდელი, ასევე პრობლემატურია, რომ ქვეყანაში არ არსებობს ზუსტი სტატისტიკა. 2013-2016 წლის სამოქმედო გეგმაში მთავრობამ აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების პრობლემები. უპირველეს ყოვლისა არის საჭირო ადაპტირებული გარემოს შექმნა მათთვის, რათა მათი საზოგადოებაში ინტეგრირება მოხდეს სრულფასოვნად.